სიტყვა მოусმინა მონა. ფისხლა შეჯე ჩავეგებ მე ჩაუსწარ ჩავე წინა უთხარ დადეგ გამიგონებ შენ საქმე მეც ამინა შემომხედნა მოვეწონე სიარული დაითმინა გაჩერდა. გამიცადა ისა. ღმერთსა კადრა შენ ასეთი ხელი მითხე. გარდაიქმნა ისიც. ესა ჰიპერბოლიზაცია. მარტო მკლავი კი არა მაგარი. არამედ აი ასე. ერთმანეთს აქმეს სიკვდილს არ დახრიდეს, გამოხრიდა ვეთხმან გული, დედათანცა გამოხრიდეს თან დედას ლომია. ლომი მედგრად გაეკიდა, იგი ვერ ვინ გახშიდეს გაჩერდება. მედგრად ვაშკად. პირდაპირ ამის მერე როგორ ლომსა დაუგმე ნაკლარი, ვარქვი არა ხარ ცნობასა, შენ საყვარელსა რას აქნევ თუ მაგა მამაცობასა, ხმალა მოწდილი მიუხედივე ლახვართასობასა და თავსა გარდავკალ მოცავკალ დავხსენ სოფლის სიკვდილს. მედგრად გაეკიდა და რას ეშვება? ეს ის ამას მოკვდავი ვილოცავ, აროდეს ვითხოვარ ენით. აქა გაყრილნი მიჯნურნი მუნაცა შევიყარენით, მუნ ერთმანეთი კვლავ ნახეთ, კვლავ რამე გავიხარენით და მომოყვარეთა დამმარხეთ მიწანი მომაყვარენით. საყვარელმან საყვარელი ვით არ ნახოს, ვით გასჭიროს, მისკენ მივალ მხიარული მერმე იგი ჩემკე იროს, მივეგებვი მომეგებოს, ამიტირდეს ამატიროს. ქალს ნახულობს. აი ეს არის სრული გააზრება ამქვეყნიური სიყვარული ღვთაებრივი. იქ არ არის იგი სული, იგია ქალი.